წარმოგიდგენთ 10 ავტომობილს, რომელიც 27 სექტემბერს წეროვანში Lion აუქციონის ლაივ აუქციონზე გამოვა. შენ კი ერთ-ერთი მფლობელი აუცილებლად უნდა გახდე, რადგან ჩვენ ავტომობილებს ყველაზე დაბალ ფასად გთავაზობთ. 2022 წლის Toyota Corolla. აუქციონზე ფასი იწყება 6000 დოლარიდან, ხოლო ბაზარზე მისი ღირებულება 12500 დოლარია. 2016 წლის Lexus NX 200 T. ფასი იწყება სულ რაღაც 6500 დოლარიდან, მაშინ როცა მისი საბაზრო ღირებულება 15000 დოლარია. 2019 წლის Toyota Camry. საწყისი ფასი 6500 დოლარი, საბაზრო ღირებულება კი 15000 დოლარი. 2019 წლის BMW 330. საწყისი ფასი 7000 დოლარი, მაშინ როცა საბაზრო ღირებულება 19000 დოლარია. 2019 წლის Hyundai Kona. ფასი იწყება მხოლოდ 4000 დოლარიდან, მაშინ როცა საბაზრო ღირებულება 9500 დოლარია. 2023 წლის Mazda CX-30. აუქციონზე გახსნის ფასი 5500 დოლარია. რეალური ღირებულება კი 16000 დოლარს აღწევს. 2020 წლის Subaru Forester-ი. საწყისი ფასი 5000 დოლარია, საბაზრო ღირებულება კი 12000 დოლარი. 2021 წლის Mazda CX-5. საწყისი ფასი 6500 დოლარი, საბაზრო ღირებულება კი 16000 დოლარია. 2020 წლის Kia Sportage. ფასი იწყება მხოლოდ 5000 დოლარიდან, ბაზარზე კი 13000 დოლარი ღირს. 2022 წლის Honda CR-V. საწყისი ფასი მხოლოდ 7500 დოლარია. ბაზარზე კი ასეთი მოდელი 19000 დოლარი ღირს. მოინიშნე 27 სექტემბერი და გახდი ისტორიის ნაწილი.